23 წლის ასევე ახალგაზრდა პროფესიონალებმა საკმაოდ კარგად შეიძლება თითოეულ ჩვენგანზე და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ აწეული და უფრო მეტ წარმატებას მეტ თავდადებას წესი არის ის რომ ყველას უნდა გახსოვდეს რომ საქართველოს პროფსანეთის მიმართ გვაქვს ესეთი დამოკიდებულება და სწავლა განვითარება ჩვენს წინაშე არის მაგალითი ამისა რომ და ეს უპრეცედენტო შემთხვევა ჩვენს შემთხვევაში მოხდა კოლეგა საპროკურორო უხელამსხვილებელი ეს თანამშრომელ ქართულ სამეურნეობაში ვისაც პროფსანდულ რეგვარდში იყოს ძალიან გაუმართლა ჩვენ სამსახურს რომ თქვენაირი წარმატებული ახალგაზრდები ერთ წლის განმავლობაში საქმიანობდით სტაჟიორებად და რა თქმა უნდა შესაძლებლობა მოგვეცა რომ ესეთი წარმატებული პროფესიონალი ღირსეული კანდიდატებიდან შეგვერჩია ჩვენთვის მომავალი პროკურორები. ერთი წლის განმავლობაში 35-მა სტაჟიორ პროკურორმა და პროკურატურის გამომძიებელმა საქართველოს პროკურატურის სხვადასხვა დანაყოფში გავიარეთ სტაჟირება და დავინიშნეთ პროკურატურის პროკურორებად და გამომძიებლებად. ეს პერიოდი უმნიშვნელოვანესი იყო როგორც პროფესიული, ასევე პიროვნული განვითარებისათვის მისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავუხდი პროკურატურის თანამშრომლებს გამოცხადებული ნდობისათვის. განვილი ერთი წლის განმავლობაში საქართველოს პროკურატურის სტაჟიორები ვახორციელებდით ყველა იმ ინფორმაციას, რომლითაც აღჭურვილია საქართველოს პროკურატურის გამომძიებელი და პროკურორი. სტაჟირების წარმატებით დასრულების შემდგომ დავინიშნეთ უკვე ვაკანტურ თანამდებობებზე, რის შემდგომაც საქმიანობას გავაგრძელებთ საქართველოს პროკურატურის სხვადასხვა სტრუქტურულ დანაყოფში. ასევე მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს პროკურატურის ყველა თანამშრომლებს და ხელმძღვანელობას ამ შესაძლებლობისთვის და ჩემს კოლეგებს უსურვო წარმატებული პროფესიული საქმიანობა.